საქართველოში 3.621.256 ამომრჩეველია. საოლქო საარჩევნო კომისიების მიხედვით ამომრჩეველთა საერთო რაოდენობა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ საკუთარ ვებგვერდზე გამოაქვეყნა. ინფორმაციის მიხედვით საქართველოში 84 საარჩევნო ოლქია, მათ შორის ყველაზე მეტი 155.502 ამომრჩეველი სამგორის, ხოლო ყველაზე ცოტა 5.779 ამომრჩეველი ყაზბეგის ოლქშია. ამასთან ფიზიკური პირისა და საცხოვრისის მესაკუთრის განცხადებებით რეგისტრაციიდან მოხსნილია 67.222 ამომრჩეველი. აღნიშნული მონაცემები საბოლოო არ არის და ნებისმიერ პირს ან პოლიტიკურ პარტიას უზუსტობის აღმოჩენის შემთხვევაში შეუძლია ცესკო-ს მიმართოს. ამომრჩეველთა საბოლოო სია 15 სექტემბერს გამოქვეყნდება.